Mogë salë me bitë, me gubrepo. Dhezë qënë gëkë në bë prezentacije, qënë cina shakoj drazë kavijarët e së prezentacije rusullë nëse i kom. Prezentacijës rëmëtë një versi arse bëpë qënë teknologije bisë, dhe ertërti versi arë më rritësën, cëtë asë të katë kide adrindelia, të më cë akhalit arse bëpë, sami qënë të komi, qënë dhe shakoj drazë au të bëtë karnë i khilatë. Magram, rëmëtë në dhe me es arqamitarë ai es versia, ho? Amitom dres gadavskvita rom am versiit vi mushaot da shemdeg ide sva versiit. Rats upro mravalperovani ikneba chveni mushaoba, ho? Chatarebuli prezentatsiebi mit uketesia, ho? Amitom modit davizqot Skyward Community-s dziritadi filosofiit. Tumtsa es ar ari Community-s filosofia, es aris Anatoli Yunitskis proektis filosofia. Romelits მეტყოლებს იმაზე, რომ ტრანსპორტი უნდა აგვარებდეს პრობლემების უმრავლესობას ზოგადად და არ უნდა წარმოადგენდეს მათი წარმოქმნის წყაროს. როგორც არის ხოლმე ძალიან ხშირად, იგივე ბიზნესში მაგალითად ტრანსპორტის სფერო არის შემაფერხებელი, იგივე თქვათ სამოქალაქო და ჩვეულებრივ ტრადიციულ ცხოვრებაში არის ხოლმე შემაფერხებელი ასევე ტრანსპორტი და ბევრ რაღაცა ჩამოთვლი, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არის წინააღმდეგობაში მოდის იმ სფეროსთან, იმ სიტუაციებთან, რასაც ზოგადად ტრანსპორტი ემსახურება. ჩვენ ეს ყველამ კარგად ვიცით, აქ ახალს არაფერს არ ვამბობ, მაგრამ ნუ ფილოსოფია მათთვის მნიშვნელოვანია. ტრანსპორტი არის ისეთი სფერო, ისეთი ინდუსტრია, რომელიც უნდა აგვარებდეს სხვა პრობლემებსაც კი, არა მარტო ტრანსპორტის პრობლემებს, არამედ ძალიან ბევრ სხვა პრობლემებსაც უნდა აგვარებდეს. აი ეს ტრანსპორტი ანატოლი იუნიცკის, რასაც გვთავაზობს დაკიდული სატრანსპორტო ტექნოლოგიების მიწისზემოთ მგზავრთა გადაყვანისა და ტვირთის გადაზიდვისათვის. ეს აგვარებს სწორედ აი ამ პრობლემებს და ეს იგივე ეს სფერო აგვარებს სხვა დანარჩენ პრობლემებს, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას არსებული ტრანსპორტის მიერ. თუმცა დღეს იუნიცკის სტრიქტ ტექნოლოგიის ტრანსპორტი არ წარმოადგენს მსოფლიოში ისეთ, ასე ვთქვათ, ცნობილ სატრანსპორტო სისტემებს, რომელიც შეიძლება იყოს ყველა სფეროში, რომელიც შეიძლება იყოს ბევრისთვის ნაცნობი და ბევრისთვის პრაქტიკულად გამოსაყენებელი, ხო? ჩვენ ეს ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ფაქტობრივად აი სატრანსპორტო საშუალებები გადაადგილება მიწის ზემოთ სპეციალურ რელსულ სიმებიან ესტაკადაზე ხდება აეროდინამიკის ოპტიმიზირება, იზრდება სიჩქარე, უზრუნველყოფილია უპრეცედენტო უსაფრთხოება და მიწისა და რესურსების რაციონალური გამოყენება. მინიმუმამდეა დაყვანილი ტრანსპორტის მიერ გარემოსადმი მიყენებული ზიანი, ამასთან მშენებლობისა და ექსპლუატაციის ღირებულება გაცილებით დაბალია დღეს არსებულ, სატრანსპორტო გადაწყვეტილებებზე. ეს ფილოსოფია, რომელსაც ახლა ჩვენ ვაყალიბებთ და პირდაპირ ხედავთ სლაიდზე, რას ნიშნავს ეს, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ამ სფეროს განვითარებისათვის. ეს არის ახალი სფერო ინდუსტრიაში და ასევე იმ გარემოსთვის, იმ ხალხისთვის, იმ ადამიანებისთვის, იმ ბიზნეს სფეროებისთვის, რომლებსაც ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად აი ეს სატრანსპორტო სისტემები. და თქვენ დაინახავთ, რას ნიშნავს იყოს მნიშვნელოვანი ჩემთვის ანატოლი იუნიცკის სტრიქტ ტექნოლოგიის სატრანსპორტო სისტემები და რატომ უნდა იყოს ასეთი მნიშვნელოვანი, ხო? ყველაზე მთავარი რაც აქვს ამ ტექნოლოგიებს, ეს არის ოპტიმალური, ეფექტური და უსაფრთხო. ოპტიმალური, ეფექტური და უსაფრთხო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩავიწეროთ ეს, ხო? ესე იგი, ანატოლი იუნიცკი, ვინ არის ეს ადამიანი? ანატოლი იუნიცკი არის მეცნიერი, გამომგონებელი, 200-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი, 20 მონოგრაფიისა და 150-ზე მეტი გამოგონების ავტორი. მშენებლობის, ტრანსპორტის, მანქანათმშენებლობის, ელექტრონული და ქიმიური მრეწველობის დარგში. ამ დარგებში ყველგან არის ფაქტობრივად პროექტი, რომელიც ემსახურება აი ამ ყველა სფეროს. ასეთი პროექტების ავტორია ანატოლი იუნიცკი. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მრავალმხრივი და მრავალფეროვანი პროექტები, რომ არის ხო? ესე იგი, ერთ-ერთზე დღეს ვილაპარაკებთ.
კოსმოსური და გეოკოსმოსური სატრანსპორტო სისტემების ასევე სიმებიანი ტექნოლოგიების საფუძველზე შექმნილი რიგი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული და პროექტების შემქმნელი ადამიანი, რომელიც აი ამ დარგში სატრანსპორტო ინდუსტრიაში უდიდეს როლს თამაშობს 21 საუკუნეში. Თუმცა აქამდე მოსვლას მას დაჭირდა დაახლოებით 40 წელზე მეტი, იგი დღეს არის 74 წლის და აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ მან თავის მიზანს მიაღწია და თავის სიცოცხლეშივე განხორციელება დაიწყო ამ პროექტმა. ეს არის უდიდესი მიღწევა, მეგობრებო, როდესაც ადამიანი თავისი ცხოვრების ნახევარს ანდომებს ამ პროექტებზე მუშაობას, არასოდეს არ ჩერდება, აქვს უდიდესი მოთმინება და ღვაწლი, რომ მას მიეღწია იმისთვის, რაც დღეს არსებობს. დღეს უკვე არსებობს ოფიციალურად დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტები, ნუ არ არის კონკრეტულად ადგილი და სახელებული, მაგრამ თქვენ იცით, რომ 3-4 პროექტი იყო ხელმოწერილი და ეს ნიშნავს, რომ მისი მიზანი განხორციელებულია უკვე. სანამ მთელ მსოფლიოში, მთელ პლანეტაზე ეს სისტემა მთლიანად დაიქსელება, მოგეხსენებათ, როგორც ჩნდებოდა რკინიგზა, რა თქმა უნდა, ახლა უფრო დაჩქარებულია მეთოდები, რობოტული ტიპის ტექნოლოგიები არსებობს და ბევრად უფრო დაჩქარებულია, მაგრამ მაინც ყველაფერი დროს მოიცავს, თუნდაც გაამზადო პროექტი და შემდეგ გაუშვა ეს მშენებლობაზე, ამას მაინც მინიმუმ უნდა რაღაცა პერიოდი, ხო? ესე იგი, კოსმონავტიკის ფედერაციის წევრი გახდა ანატოლი იუნიცკი და უდიდესი პროექტების ავტორი ჯერ კიდევ ადრე, როდესაც ის იყო ახალგაზრდა. ამ ადამიანს აქვს დაფუძნებული დიდი დღეს უკვე კორპორაცია და ის კონკრეტულად თვითონ არის გენერალური კონსტრუქტორი აი ამ პროექტებში. როდესაც პროექტის ავტორი თვითონ მონაწილეობს ამ პროექტებში და კონსტრუქტორის თვითონ არის, ხომ, ტექნოლოგიურ ნაწილში თვითონ არის, იმიტომ თვითონ ხელმძღვანელობს ყველაფერს, ამ ტექნოლოგიების შესწავლა ხდება ახალი თაობების მიერ, უნივერსიტეტებშიც დაფუძნდება უკვე ეს მიმართულება, მაგრამ თვითონ არის პედაგოგი, თვითონ აკეთებს ამ ლიტერატურასაც, თვითონ ასწავლის ახალ კადრებს ადგილზე, მაგალითად მინიმუმ ბელორუსიაში და ახლა უკვე დუბაიში დაიწყო. თვითონ არის ამ პროცესებში ყველგან ჩართული და წარმოიდგინეთ მისი შესაძლებლობები რა არის. არა მარტო შესწავლა შესაძლებლობები, არამედ მისი განვითარება, ზრდა ამ პროექტების, გამრავლება სხვადასხვა რეგიონებში და ასე შემდეგ. ინგლისურად რომ ვთქვათ, 300 UST-ი აღინიშნება იუნიცკის strict technology-ის შესაძლებლობები. თუმცა თუ ჩვენ ასეთი სახით არ ვილაპარაკებთ და მარტივად ვილაპარაკებთ, ჩვენ ხომ ერთმანეთს უნდა აუხსნათ და კიდე ჩვენ არ ქართველებს უნდა აუხსნათ, ხო, ეს პროექტი. ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ ანატოლი იუნიცკის სიმებიანი ტრანსპორტის პროექტები. ეს არ არის ერთი პროექტი, ეს არის ბევრი პროექტი, რამდენიმეა მინიმუმ, მაგრამ ნუ აი ესეთი სახით თუ დავასახელებთ, უფრო გაგიმარტივდებათ, ხო? ესე იგი, ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვაში ეს ადამიანი მოიცავს საქმიანობის სრულ სპექტრს, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ. სადაც შედის სრულად მოწინავე ინჟინერული კომპანიები, საკუთარი საწარმო სატრანსპორტო საშუალებები. წარმოების ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ ადამიანს და ტესტირებისა და სერტიფიცირების უდიდესი გამოცდილება, იმიტომ რომ მან სათითაოდ გაიარა სერტიფიცირება მარინა გორკაში. ორი ცენტრი აშენა ამისათვის იმ ტერიტორიაზე და სულ სხვადასხვა კლიმატურ პირობებშია დატესტილი, როგორც საგზაო სისტემები, ტრასა, რომელზედაც ეს სატრანსპორტო სისტემა გაივლის, ასევე თვითონ ეს ტექნოლოგია არის დატესტილი სულ სხვადასხვა პირობებში. ამას დაჭირდა, რა თქმა უნდა, წლები, თუმცა ეს წლები შეიძლება ვთქვათ, რომ იყოს სადღაც 6-7 წელი და ბევრიც არ არის ასეთი ტექნოლოგიებისთვის, მაგრამ დღეს ფაქტურად დამთავრებული ეს ყველა გამოცდა, სერტიფიცირება და ტესტირება ფაქტურად ყველაფერი დამთავრებული და უკვე დაწყებულია ეს მიზნობრივი პროექტები, რომელზედაც ხელი არის მოწერილი, ხო? კომპანია, ინჟინერული კომპანია, რომელიც აწარმოებს კონკრეტულად მშენებლობას დღეისათვის, ინჟინერისა და გამომგონებლის ანატოლი იუნიცკის მრავალწლიანი პროექტები წარმოადგენს სრულიად მაღალ ტექნოლოგიურ სატრანსპორტო სისტემას. იმიტომ რომ ასეთი ტექნოლოგიების სისტემები სატრანსპორტო ინდუსტრიაში არ არსებობდა აქამდე.
ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც აი ასეთი მეთოდიკით ინერგება სატრანსპორტო სისტემები. ხშირად არის ხოლმე საუბარი მას, როდესაც კითხვებს უსმევენ, რომ ხო შეიძლება დღეს 21 საუკუნეში გამოგონებების მეტი რა არის, უკეთესი ტექნოლოგიების ბევრია და იქნება თუ არა კონკურენტული იგი ბაზარზე, როდესაც ასეთი ტემპებით მიდის მისი მშენებლობა, ხო? რა თქმა უნდა, კონკურენტული იქნება, იმიტომ რომ ის რაც ჭირდება სატრანსპორტო სისტემას, დრო სერტიფიცირებისთვის, ტესტირებებისთვის, ტესტირებებისთვის მშენებლობა საჭირო. წარმოიდგინეთ, ახალი ტექნოლოგიები რო დაიტესტოს, ჯერ ამ ტექნოლოგიებს აშენება ჭირდება, წარმოება ჭირდება, გზებს მშენებლობა ჭირდება, ნუ ეს გზაზე იქნება თუ ასეთი სიმები იქნება, თვითონ ტექნოლოგიას შექმნა ჭირდება და შემდეგ ამ შექმნილი ტექნოლოგიებით ტესტირებასაც ჭირდება თავისი პირობებია და თავის სტანდარტებია, ხო? ამიტომ რომც იყოს ახალი პროექტი, რომელიც კონკურენციას გაუწევს ანატოლიევსკის სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების პროექტს, ის დროში მაინც მოიგებს, ანატოლიევსკის პროექტი მაინც მოიგებს დროში, ბევრად წინ არის, არ შეიძლება რომ ასე ვთქვათ, არაფრის გარეშე აღიარება მიიღოს რომელიმე სხვა პროექტმა, ამასთან შედარებით მსგავსმა, ამას ჭირდება თავისი როგორც გითხარის სტანდარტები, ამიტომ რეალურად ძალიან კონკურენტულია ეს პროექტები, რაზედაც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ხო? არა მარტო კონკურენტული, ძალიან ეფექტური, ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ყველასთვის, ხო? ესე იგი, თუ მაგალითად ჩვენ განხორციელებას უყურებთ დღეს, ნახეთ, უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს მშენებლობა. მიდის პროცესი კომპლექსურად, სამუშაო ნაკადი მიმდინარეობს. რას ნიშნავს კომპლექსურად? რომ ყველაფერი პარალელურ რეჟიმში ერთნაირად ერთდროულად კეთდება, ხო? იგი მოიცავს ღირებულებების გამოანგარიშებას, ტარიფებს, პროექტირებას, ტრანსპორტის, ინფრასტრუქტურის, ტექნოლოგიების მშენებლობას, ამ პროექტების გაკეთებას, მის ექსპლუატაციას, მის ტესტირებას. და აი ეს ამ ყველაფერში რო შედის კიდევ სპეციალისტების სწავლება და მომსახურება გაყიდვის შემდეგ. წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი კეთება პარალელურ რეჟიმში. რატომ? იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიებს სპეციალისტები ფიზიკურად ხომ არ ყავდა. თვითონ ანატოლი იუნიცკი აი ამ მიმართულებაში თვითონ წეგანაც თქვი რომ ამზადებს კადრებს, იმ კადრებს, რომელიც შევა წარმოებაში მუშაობს, ის კადრები, რომლებიც ამ სისტემების მართვას ისწავლიან კომპიუტერულად, ხო? აწყობას მართვას, ეგ იგი ჯერ უნდა ასწავლოს კადრებს, შემდეგ ეს კადრები უნდა დასაქმნენ, რომ გაკეთდეს შედეგი და უკვე შეიქმნას ეს ტექნოლოგიები და შემდეგ უკვე მიდის წარმოება. ესე იგი, ფაქტურად რა ჩამოგითვალეთ? ეს ყველაფერი პარალელურ რეჟიმში კეთდება 7-8 წლის განმავლობაში. მე ვფიქრობ, ეს არის უდიდესი მიღწევა, როდესაც ასეთ ტექნოლოგიებში, ინოვაციებში 7-8 წელი არის ძალიან ცოტა. ამას ჭირდება ხოლმე ძალიან დიდი პერიოდი, 10 წელი, 30, 20, 40 წელი და ასე შემდეგ. საერთოდ როცა ლაპარაკობენ ახალ ინოვაციურ ტექნოლოგიებზე, ყოველთვის გათვლილია მინიმუმ 15-20 წლის ზევით მიდის ხოლმე ეს პროცესები და აქ ფაქტურად ხდება პარალელურ რეჟიმში ეს ყველაფერი. რას ნიშნავს ტესტირება და სერტიფიცირება? ტრანსპორტს აქვს ტესტირების და სერტიფიცირების ორი ცენტრი. ორი. ესე იგი, არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში და ევროპაში, სადაც შესაძლებელია მრავალრიცხოვანი შემოწმებების, ინსპექციებისა და ტექნოლოგიური ტესტირების ჩატარება. აქ არის ორი ცენტრზე ლაპარაკი. შესაბამისობის სერტიფიკატი, რომელიც გაცემულია ესე იგი Skyward Community სტანდარტების სერტიფიცირების ორგანიზაციის მიერ, ადასტურებს, რომ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული ინოვაციური გადაწყვეტილებების უსაფრთხოება, სადაც შედის ამ უსაფრთხოების სტანდარტი, რელსური საგზაო სტრუქტურის, ქვია ამას string rails-ის, ანკერული საყრდენების და შუალედური საყრდენების და ასე შემდეგ სხვადასხვა ტექნოლოგიების სტანდარტების დაცვას. ეს სერტიფიცირება, მეგობრებო, ნიშნავს, რომ ყველა ამ ორგანიზაციამ ადგილზე ჩატარებული ტესტირების შედეგად დარწმუნდნენ და დაადეს ამას სერტიფიცირების თანხმობა, რომ ეს ტექნოლოგიები რეალურად
მუშაობს რეალურად მზად არის გაშვებისათვის და ნუ ამ სერტიფიცირების გარშე ფაქტურად ეს პროექტი წინ ვერ წავიდოდა, ხომ თქვენ კარგად იცით. კომერციული პროექტების მშენებლობა დღეს ფლობს ყველა რესურსს, რომელიც აუცილებელია კომერციული პროექტების რეალიზაციისათვის. სოფლიოს ნებისმიერ წერტილში შეუძლიათ რომ გააკეთო რეალიზაცია ამ პროექტის. ეს იძლევა პროექტების განხორციელების საშუალებას და პროექტების სტანდარტებიდან და მშენებლობის სტადიამდე რომ იყოს გაკეთებული. დღეს ფაქტურად პარალელურად ის განხორციელებული ის დადასტურებული პროექტები, რომელზედაც ხელი არის მოწერილი, რეალურად განხორციელების სტადიაში არის. თუმცა არ ვასახელებთ სად და როგორ მიმდინარეობს ამ პროექტების რეალურად რეალიზაცია, ხო? განხორციელება. Ну, ალბათ ასეთulis კომპანია საჭიროთ, ხო? რას ნიშნავს ეს ტექნოლოგიები? ხო, თუ ჩვენ გავივლით თვითონ სატრანსპორტო სისტემას, რომელიც დღეს იქნება, ძალიან შორს წავალთ, მე ვფიქრობ, რომ დღეს ასეთი პრეზენტაციის ჩატარებას მე მაინც არ ვაპირებდი დაწვრილებით. თუმცა ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც არის ქალაქზე მორგებული, ხო? გარეუბნებზე მორგებული. თვითონ საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული. ხო, ეს ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია რეალურად დავინახოთ აქ. და რამდენად არის ეფექტური ჰარმონიული ინტეგრირება ნებისმიერ მეგაპოლისთან და ასე შემდეგ არსებულ ინფრასტრუქტურაში ასე ვთქვათ მორგებული და ასე შემდეგ ეს ყველაფერი შეგვიძლია ჩვენ დავინახოთ როგორც ვიზუალურად ისე დოკუმენტალურად და დავრწმუნდეთ მის შესაძლებლობებში ზოგადად რაც აქვს ხო? კარგი, მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენ კონკრეტიკაზე ხო? რა არის ანატოლი ლინსკის IS იმებიანი სატრანსპორტო სისტემები? ნახეთ როგორ ლამაზად გამოიყურება. არის ბევრი სახეობის, თუ დააკვირდებით, ყველა სხვადასხვა სახეობის არის. რა თქმა უნდა, გამოყენებულია მგზავრების გადასაყვანად უმრავლესობა, ტვირთების გადაზიდვისასაც გაჩვენებთ რა არის, მაგრამ ამ შემთხვევაში, რასაც თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ, UniVini, UniBike, UniCar-ი და ასე შემდეგ, ხო, UniBus-ები დიდებიც პატარებს და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი ემსახურება საქალაქო სატრანსპორტო სისტემას და მგზავრების გადაყვანას, ხო? ულამაზესი სატრანსპორტო სისტემებია. აი მაგალითად UniVidi რომ ავიღოთ. ცირე მოცულობის მონორელსური ნაკადური დაკიდული მსუბუქი ელექტრომობილია. პატარა, არის ძალიან კომფორტული, შინით რო ჩაჯდები ფაქტიურად მე ვარ, ასე ვთქვათ, გასინჯული მაქვს ამ UniBus-ების შიდა გარემოს და გარედანას და ვართნამ ყოფილი პლაზმაზე სადაც ჩვენ შეგვეძლო გაგვესინჯა, დამჯდარიყავით და გაგვესეირნა ამ ტრანსპორტით, ხო? ამიტომ რეალურად თუ იმას აინტერესებს, აი ხაც არის დელეგაცია ბელორუსიაში ამ პერიოდში იმყოფებიან მარინა გორკაში, თუ იმას ეს აინტერესებს, ყოველთვის არის შეთავაზება წახვიდეთ ადგილზე, მოინახულოთ, ჩაჯდეთ, დარწმუნდეთ მის შესაძლებლობაში და ასე შემდეგ. და უფრო მეტიც არის ხოლმე დაგეგმილი, არის ხოლმე შეხვედრები თვითონ ავტორთან, კითხვები და ასე შემდეგ. Ну, გააჩნია რომელ დელეგაციაში მოხდება ადამიანი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, იმიტომ რომ სერიოზულად დაინტერესებული ჯგუფი ან ასე ვთქვათ ბიზნეს წარმომადგენელი ან თუნდაც პიროვნება, რომელსაც უნდა ინვესტიციების გაკეთება, ბევრისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება აკეთებს 1000 დოლარიან ინვესტიციას, მაგრამ მას უნდა რომ დარწმუნდეს რაში აკეთებს ამას. Ну, ამისთვის ზოგი ამდგარა და წასულა ბელორუსიაში, ზოგიც ადგება და წავა დუბაიში, ხო, ამის სანახავად ამდენად დიდ ყურადღებას აქცევს კომპანია ამას. Ну, ჩვენ თუ ჩამოვთვლით ახლა თითოეულის დასახელებას, ეს არის UniBike, ხო? ეს არის UniBus-ი, რომელშიც ბევრი ადამიანის ადგილია, ასე ვთქვათ. და ასეთი UniBike-ები გადაბმულიც არის და უფრო მეტი მგზავრის გადატანა შეუძლია ამას უკვე UniCar-ი ქვია და თითოეული მისი დეტალი და შესაძლებლობა არის აღწერილი აი ამ სქემებში. მე ხო ამ სქემების გაცნობას ნამდვილად არ შევუდგები, იმიტომ რომ ძალიან ასე დაწურლებითი ინფორმაციები მე მგონი თქვენ არ დაგჭირდებათ. მთავარია რომ ზოგადად მაინც იცოდეს თქვენმა სტუმარმა და თქვენს
რომ ეს პროექტი რამდენად უკვე არის რეალობა. ახლა ჩვენი მთავარი მიზანი არის დღეს ჩვენ სტუმრებს გავაგებინოთ, რომ ეს პროექტი რეალობაა დღეს უკვე. იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ ეს იქნება, როგორც 2014 წელს ცხადდებოდა, იქნება და ეს არის მომავალი და ეს არის ჩვენი შვილების მომავალი, არა მეგობრებო, ეს არის უკვე დღევანდელი რეალობა და ამ რეალობაში ცხოვრობთ ყველანი. Unde vizodet, rom, ჩვენ ეს გვაქვს და ჩვენ წარმოვადგენთ ტექნოლოგიების თანამონაწილეებს აი ამ უნიკალურ პროექტში. ვფიქრობ, რომ ეს არის სამაყო, ესე ვთქვათ, ადგილია ჩვენთვის დღევანდელ ცხოვრებაში, დღევანდელობაში, როდესაც ახალი სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფერო იქნება და ჩვენ ამაში ასეთ მონაწილეობას ვიღებთ, ხო? Ну, წეგან ვახსენებდი სატვირთო გადაზიდვებს. უმნიშვნელოვანესია აი ეს გადაზიდვები. Თუკი რომელიმე ქვეყანა დღეს თუნდაც შიდა გადაზიდვებში გამოიყენებს ამ სატრანსპორტო სისტემებს, თუმცა კარგი იქნება რომ საერთაშორისო გაკეთდეს სხვა სხვა ქვეყანას შორის, სადაც აი ეს მანქანების გადაადგილება ხდება და ასე შემდეგ, ну, დიდ ქალაქებში და დიდ მასშტაბებში ხდება ეს სატრანსპორტო გადაზიდვები, მაგრამ დადგება დრო ჩვენი შვილების თაობა მაგალითად ამას გამოიყენებს უკვე აი ასეთი მეთოდით და არა ამ ფურების მეთოდით, რაც დღეს არსებობს და ფაქტურად სხვა მეთოდი არც არსებობს, ხო? კონტეინერები თუ არ გადაიტანეს. აქ არს სატვირთების გადაზიდვაში არის ახალი მეთოდოლოგიაც, აი ეს მაგალითად იუნიტრეკი არის საერთოდ ახალი, ფერმის ტიპის გზაზე ტრანსაზე არის განლაგებული ასეთი იუნიტრეკები და აი ესენი კი არის განლაგებული რელსების ზემოთ. ეს ნიშნავს, რომ ქვედა ნაწილზეც და ზედა ნაწილზეც ერთხელ გაკეთებულია ეს გზა, ფაქტურად დააკმაყოფილებს ყველა სახეობის გადაზიდვების სატრანსპორტო სისტემებს, რომელიც შეიძლება შემოგვთავაზოს თანაავტორებმა ამ პროექტის, ხო? კი ბატონო. თუ ჩვენ მაგალითად ვიტყვით, რომ იუნიბუსები და ასე შემდეგ, ესენი ძალიან ლამაზი და კომფორტული კაბინებია, რომელიც ზადდება წარმოება არსებობს ამისი, ხო, შეიძლება დაებადოს ადამიანს აზრი, რა შეიძლება იყოს გზა, ტრასა, რომელზედაც ის გაივლის, როგორი შეიძლება იყოს ის. აქაც არსებობს სპეციალური სტანდარტი, ხო, და უწყვეტი სატვირთო კონვეირებისათვის ეს არის სისტემა, რომელიც უწყვეტ ნაკადს გაუშვებს სატვირთო კონვეირების. ამის პრეცედენტი აუცილებლად მოხდება უახლოეს პერიოდში, თქვენ გაიგებთ ამის შესახებ და შემდეგ მე ვფიქრობ, რომ უკვე რეალურად გასტუმრებული, ასეთ გაკეთებული და აი ეს პროექტი რეალურად უკვე იქნება ყველაფრის, ასე ვთქვათ, ახალის დასაწყისი და აი იმის დადასტურება და წერტილის დასმა რა კითხვებსაც დღემდე სვავდა საზოგადოება ამასთან დაკავშირებით, ხო? კი ბატონო. ესე იგი, ნახეთ, თუ კი ჩვენ ამ შემთხვევაშიც კი, როდესაც მხოლოდ წყლიანი არის რეგიონი, ძალიან მეტია წყალი და შეიძლება ასეთი ადგილებისთვის ხმელეთზე არ გაკეთდეს, თქვა პორტები, რომელიც ჭირდება კონკრეტულად ამ სატრანსპორტო სტრუქტურას, არამედ გაკეთეს პირდაპირ წყალშიც კი. ამის პრეცედენტი აი მაგალითად ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, თურქეთში არსებობს წყალში როგორ გააკეთეს აეროპორტი. მე მგონი თურქეთის ტერიტორიები არ უჩანს, მაგრამ არ უჭერს, მაგრამ ის მთაგორიან რეგიონებში გამოიყენეს ზღვა ამისათვის და ზღვაში წყალზეა გაკეთებული აეროპორტები და აგერ ჩვენთან ბათუმთან ძალიან ახლოს გაიხსნა ეს აეროპორტი, რომელიც ემსახურება უკვე ძალიან ბევრ ასე ვთქვათ, როგორც ის გადამყარი მოქალაქეების გადაყვანას აკეთებს, ასევე სატვირთო გადაზიდვისაც გამოიყენება, ხო? თქვენ ახლა ხედავთ სწორედ პრეცედენტს, მაგალითს, როგორ შეიძლება აეწყოს აი ასეთი სტრუქტურით, როგორ შეიძლება აეწყოს, ეს არის კონკრეტულად წყლის ზედაპირზე როგორ შეიძლება გაკეთდეს ეს, რომ ვთქვათ, მიწაზე ადგილი და ეს რესურსი არ დაიკარგოს და გაკეთდეს წყლის ზედაპირზე, ძალიან მარტივად შესაძლებელია, ხო? და რაც მთავარია, რისკენაც მიდის ანატოლიუსის პროექტები, ეს არის ხაზოვანი ქალაქები. ერთ შენობაში მთელი ქალაქი შეიძლება იყოს წყალში აშენებული და ამას შეიძლება ხმელეთი არც დაჭირდეს. ერთ შენობაში მთელი ქალაქია, აი აქ
ეს ისეთი შენობებია, მეგობრებო, რომელიც წყალში არის აშენებული და აი აქ წყლის ზემოთ, აი აქ, აი ამ ხაზოვან ქალაქებში, აქ არის მოთავსებული მთელი ქალაქები, საზოგადოება, ხალხი, სამსახურები, ოფისები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას ერქმევა ხაზოვანი ქალაქები და ხაზოვანი ქალაქები იქნება ჩვენი შვილების მომავლისთვის ყვალიდელი დღე და ასე შემდეგ, ხო? რა ტექნოლოგიებით არის გაკეთებული ეს გზა, ის ტრასა, რომელზედაც უნდა გაიაროს აი ამ სატრანსპორტო სისტემა. ძირითადი ტექნოლოგიის ელემენტი არის აი ეს რელსის ფოლადის თავაკი, აი ნახევრად მყარი სიმებიანი რასის ვარიანტი. ეს არის ყველაზე უმთავრესი, რაც ასე ვთქვათ, ასეთ გამძლეობას აძლევს, ასეთ გარანტიებს აძლევს კონკრეტულად აი ამ სატრანსპორტო სისტემებს. აქ არის ფაქტიურად სიმები, დაჭიმული სიმები და სპეციალურ ბეტონში ჩასმული აი ესეთ კარკასში, რასაც თქვენ უყურებთ ახლა ეკრანზე და აი აქ რასაც თქვენ ხედავთ, ფაქტიურად ეს არის ყველაფრის თავი და თავი, იმიტომ რომ ეს რელსი, ამის გამოგონება როგორც კი მოხდა, მაშინვე დაიბადა იდეა, რომ უკვე მალე შეიძლებოდა რომ ანატოლიცკის პროექტი განხორციელებულიყო, რამდენადაც აი ეს მაგალითი უკვე მოხდა. თუმცა ამ რელსით ამდენი გზების გაყვანას კილომეტრებში და ასე შემდეგ, ამას ხომ ჭირდება თავისი დრო. ამიტომაც ეს დრო შეიძლება იყოს 2 წელი, 5 წელი, 1000 წელი და ასე შემდეგ. მაგრამ არარეალურს არაფერს არ ვლაპარაკობთ. ესე იგი ფაქტურად რა გამოდის, რომ თუ კი პროექტი განხორციელებას ექვემდებარება, თავი არის ეს გაკეთდეს, აი ეს. ამას ქვია აი ეს რელსი, სიმებიანი რელსის ვარიანტი, რომელსაც უნდა გაიაროს ამ სატრანსპორტო სისტემამ. ჯერ რა თქმა უნდა დაიწყება ამის კეთება და შემდეგ უკვე წარმოება, რასაც მოგვაწვდის აი ამ მინიბუსებს სხვადასხვა სახეობას რა დაკვეთაც იქნება, ხო? კი ბატონო. აი ნახეთ, დააკვირდით, მთელი ტექნოლოგიების პრინციპები აი ამ პატარა ფორმატზე აღნიშნული. რას ნიშნავს აი ასეთი სახით ორი რომ არის, რას ნიშნავს ასეთი სახით რომ არის და ასე შემდეგ. მე მაგალითად ასეთ პრეზენტაციებზე ამ ტექნოლოგიებში სიღრმეში არ შევალ, იმიტომ რომ ამას თავისი სპეციალისტი ჭირდება, რომ კარგად აუხსნას ადამიანს, თუმცა კითხვებიც ნაკლები არის ხოლმე უკვე დღესდღეობით აი ამ ტექნოლოგიებზე, რომ კითხვები დასვან. რასაც უკვე რეალურად ხედავენ, არა კომპიუტერულად, არამედ რეალურად და ეს რეალური სურათი ჩვენ დავინახეთ, როცა ჩავედით ადგილზე. ამიტომ დღესაც ჯერა საზოგადოებას რომ ხალხი სწორად გაიგებს, ხო? ამიტომ ვამახვილებთ ყურადღებას მხოლოდ მნიშვნელოვან ნაწილებზე. ეხლა მაგალითად ეს ტექნოლოგიების პრეზენტაციები დღეს ზოგად მიმოხილვას ვაკეთებ, მერე მეორე ვარიანტი უნდა გავაკეთოთ, ხო? და იმ მეორე ვარიანტსაც თავიდან ბოლომდე ასე ვთქვათ ჩაგაბარეთ, ხო? და შემდეგ უკვე შეუდგებით იმ პრაქტიკულად ამის განხორციელებას, რეალური კლიენტების და რეალური ინვესტიციების მოძიებას, რომ ბოლო ეტაპმა აი ასე უყალოდ არ ჩაიაროს და კონდეს ასე თქვა თავისი დათვირთვა დანიშნულოვანი არის, ხო? კი ბატონო. ნახეთ აი სწორედ დუბაიში დღეს მარინა გორკავის ბოდიშით სარჟაში სწორედ ასეთი ანკერული ტიპის სისტემები შენდება. მათ შორის გადის აი ეს მონორელსური ტრასა, ნუ ტრასა დავარქვათ, ხო? რომელიც არის ამ აპარატების გამტარი. თუმცა ესეთი თუ ბევრი დამზადდა, თულად ხო არ ამზადებენ, ესე იგი უნდა გაუშვათ ამ რელსებზე და ეს რელსებიც არ არის თქვათ ვერტიკალური ასეთი, უნდა იყოს ჰორიზონტალური, უნდა გადიოდეს ყველა თავის გზას, ერთმანეთს ხელსაურნა უშლიდეს და ასე შემდეგ. სამაგიეროდ მათი სანამ ამ იუნიბუსებს და ამებს დაკიდებენ ამ რელსებზე, ასე ვთქვათ, ხო, ამას ჭირდება მომზადება. ამას ჭირდება მომზადება და რა თქმა უნდა წარმოება გამამზადებს აი ამ იუნიბუსებს, რომ მისი დაკიდება მოხდეს, მისი ის მოხდეს უკვე ადგილზე განხორციელება, თუმცა ჩვენ ვაფჩქარდებით, ხო? იმიტომ რომ არაფერში ჩვენ ასე ვთქვათ ჭალებში არ წავაგებთ, თუკი თუნდაც დრო დაჭერდეს ამას, რომ განხორციელდეს ჩვენი მიზნები, რა მიზნებითაც მოვედით
ამ კომპანიაში და ადამიანი ფიქრობს ყველა თავის სარგებლოზე, ეს ყველაფერი კარგი არის, იუნიბუსების ეს ტრასაც, ეს ყველაფერი კი, ბატონო, ჩემ ქვეყანა შემოვევლე, მაგრამ ყველას თავის პიროვნული ინტერესი აქვს და სწორედ ამ პიროვნული ინტერესის განხორციელებისათვის დაიწყო ანატოლი ვინსკიმ და Strict Technology-მ და Skyward Community-ის დირექტორატმა ამაზე მსჯელობა და ალბათ უკვე დაიდება დასკვნები ამასთან დაკავშირებით. Ჩვენ ნუ ავჩქარდებით ჩვენ და წყალად გავაკეთეთ, ხო? Nu, ხა თქვენ ხედავთ რომ აქ ისე ვიქ ფერმის ტიპის ტრასებს ვადევნებ თვალს, აქაც არსებობს ანალოგებთან შედარება და ამიტომაც აი ამ შედარების გამოკეთდებოდა ეს ყველაფერი და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, სადაც გაკეთებული არის ეს ხაზოვანი ქალაქები, ტრანსპორტი შედის პირდაპირ ამ შენობებში და გამოდის, რა თქმა უნდა, მაქედან და ამის აშენების პროცესი დაწყებულია ფაქტიურად. მაგალითად, მე ვიცი რეგიონები, სადაც დაწყებულია პროცესი აი ესეთი ხაზოვანი ქალაქების შენებლობისა. Ну, ვიღაცა არქმევს ხაზოვან ქალაქს, ვიღაცა არქმევს ხარაბეს. Თუმცა ეს ყველგან ერთ როლს ითამაშებს, იმიტომ რომ ეს უნდა გაერთიანებული იყოს ყველაფერი ჩვენ ბაზაზე, ხო? კი ბატონო, აი ახლა ჩვენ რაზედაც ვილაპარაკეთ, ამას ქვია მეგობრებო ტექნოლოგიების პრეზენტაცია. რეალურად ტექნოლოგიების პრეზენტაციებია. გამომდინარე იქიდან კიდე ვიმეორებ, რომ მე მაგალითად არ ამახსოვრული რომ ტექნოლოგიებზე მე ვისაუბრო, როცა არიან პარტნიორებისაც შეუძლია ამას აკეთებს, ხო? ამდენად ამაზე მეც მე თავს არ შეგანწყეთ, ერთი რაც მინდა რომ იცოდეთ, კარგად დავაკვირდეთ აი ამ სქემას, საექსპლუატაციო ხარჯები როგორი არის Strict Technology-ის და ზოგადად სხვა დანარჩენი სატრანსპორტო სისტემებისა, გარემოს დაბინძურება როგორ არის ამ შემთხვევაში და საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების დონე რამდენად დაიწია, როდესაც ეს უკვე არსებობს. თუმცა იქ სადაც არსებობს, ჯერჯერობით იმ ადგილობრივ სიტუაციაზე ლაპარაკი. ამას მომსწრე იმისა, რომ ყველა სახში იქნება კონკრეტულად აი ამ მიმართულებით სატრანსპორტო სისტემა, მისი კომპიუტერული პროგრამა, მე ჭიც ამ ეპარება, ვინც მონდომებულია, ის ექნება მას და პირდაპირ დაიწყებს ამაზე მუშაობას. ამიტომ მე აღარ განვავრცობ დღეს დაწურლებით ამ თემას. დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად იყავით, ხო, ყურადღებისათვის და მოსმენისათვის და დანარჩენი კიდევ შემდეგ 4 შაბათს არა, ალბათ უფრო მოგვიანებით შევხვდებით და კონკრეტულ თემებზე გავივლით იმ საკითხებს, თუ მარკეტინგულ საკითხებს როგორ უნდა ვიმუშაოთ და მარკეტინგულ საკითხებს რა შეიძლება მიიღოს ადამიანმა აქედან, თუ კი ის მთლიანად შეუძლია რომ 100%-ითაც კი იყოს დაკავებული ამ საქმიანობით. თუ კი ასეთი ადამიანები იქნებიან, მერწმუნეთ იქნება იმდენად დიდი შემოსავალი, რომ მან სურვილი გაუჩნდებათ, რომ საერთოდ როგორც პროფესია აკეთონ აი ეს მიმართულება. აქ არ არის ლაპარაკი რომ ტრანსპორტი ისაუბრ და ციფრული რაღაც სატრანსპორტო სისტემები, მაგრამ ამ სფეროში მომუშავე ადამიანი დღეს ძალიან პერსპექტიულია, ძალიან მიმზიდველია ეს პროფესია, ხო? საჭირო და აუცილებელი ყველასთვის. და უკან ჩამოიტოვებს, ასე ვთქვათ, არსებული რაც არის სატრანსპორტო სისტემები, საქალაქო მინიმუმ და საერთაშორისოც. ამიტომ ისინიც რაღაც ებზადებიან აი ამ კონკურენციისთვის, ვიგრძენით უკვე ეს ჩვენ. და მინდა რომ ყველას წარმატება გისურვოთ. შეგახსენებთ, რომ ორ კვირაში ერთხელ ჩავატარებ ასეთ ვებინარს ქართულ ენაზე და რაც შეეხება იქ ტექნოლოგიების მომზადება, სადაც ეს უნდა გაკეთდეს, იქ არის მობილიზებული ფაქტურად ყველა ორგანიზაცია. ჩვენც გვინდა რომ ვიყოთ რაღაცაში, როლი ვითამაშოთ და ასე შემდეგ, კომპანია გვეუბნება რომ შემაწუხეთ, რაც შეიძლება მეტჯერ, რომ ჩვენც ვიყოთ ასე ვთქვათ ფხიზლად, ხო, ამას იძახის. თუმცა ჩვენ მაინც არ ვაწუხებთ ხოლმე და რეალურად ეს არის სამაგისტრო საქმე, ჩვენ შეგვიძლია რომ შევიკრიბოთ, მოვილაპარაკოთ, გნებავთ მუდმივად წასვლაზე იყოს ლაპარაკი და გნებავთ დროებით რაღაცა ექსკურსიას ავით. ასე რომ ეს ღიარჩება ეს თემა, ჩვენ ამაზე აუცილებლად ვილაპარაკებთ.
დღეს კი ყველას დიდი მადლობა, ვინც ესწრებოდა ამ ვებინარს. მეგობრებო, დაფიქრდით, დააკვირდით, შეგიძლიათ დაამატოთ კიდევ სლაიდები და სიახლეები შეიტანოთ, შეგიძლიათ პირიქით გამოაკლოთ, ხო, რომ ხანგრძლივი არ იყოს. ასე რომ, დიდი მადლობა და გემშვიდობებით. ნახვამდის მადლობა.